Ხო, პროკურატურას რუსუდანის განცხადებას ყურადღება არ მიაქციოს. ასე გამოეხმაურა ვახტანგ რჩეულიშვილი კერვალიშვილის დღევანდელ მიმართვას, რომელიც მან ცოტა ხნის წინ გააკეთა და პროკურატურას პატიმრობის შეფარდებას თხოვა. ლევან ჩუგოშვილი ჩაგორთვება ახლა პირდაპირ ეთერში რჩეულიშვილის განცხადებაზე დეტალურად ისაუბრებს ლევან გისმენთ. Ya ვახტანგ ჩეუდიშვილი აცხადებს, რომ რუსუდან კერვალიშვილი არის რეალურად დანაშაულად, თუმცა მისი დანაშაული მდგომარეობს მხოლოდ და მხოლოდ ქველმოქმედებაში. ეს განცხადება მან ჩვენთან საუბარში რამდენიმე წუთის წინ გააკეთა, ჩვენ მას საკუთარ სახლში ვესაუბრეთ, როგორც ვახტანგ ჩეუდიშვილი აცხადებს, რუსუდან კერვალიშვილს მისი დაპატიმრების სურვილი აქამდე წლების განმავლობაში ჰქონდა, თუმცა ამ აზრს ის არა საჯარო გამოსვლების დროს, არამედ მხოლოდ პირად საუბრებში აფიქსირებდა. ვახტანგ ჩეუდიშვილი მიმართავს პროკურატურას, რომ კერვალიშვილის განცხადება მისი დაპატიმრების შესახებ არ გაითვალა. Ერთად ახდება რუსუდანის მართლაც მეუძღვის დიდი დანაშაული და ეს დანაშაული არის უზომო ქველმოქმედება. რეალურად და ძალიან ბევრს გარშემო თავის ოჯახს, არამარტო თავის ოჯახს, ბევრს არ შეიძლება თქვათ, მაგალითად კომპანიაში ვიღაცა შემოვიდა ინ 100,000. და 5-6 აძლევდა თვეში. მე ვიცი ადამიანებმა 40,000 აქვს შემოდანილი კომპანიაში და 10,000 იღებდნენ თვეში, როდესაც კომპანიას კარგად ჰქონდა საქმე. მე როდესაც საქმე გაფუჭდა, ვეღარ აძლევდა ამას, მაგრამ ადამიანები მიჩვეულები იყვნენ ესე ცხოვრებას. ნუ დაიწყო პრაქტიკულად, ეს გადაიზარდა და რუსუდანის დევნაში. ამიტომაც ვერ გავუძღე ესე ამ წნეებს და ეს არაერთხელ უთქვია და არამარტო დღეს უთქვია. ამიტომაც მიმართა პროკურატურას რომ არ უსმინოს რუსუდან კერვალიშვილს. უფალმა განსაცდელი გამოუგზავნა. ეს განსაცდელი არის ისა, რომ უნდა სამწუხაროდ ესე მოხდა, რომ ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებული ბევრი ადამიანი დაზარალდა და იმ ჯერ უწინაესა ჩვენი მოვალეობა, რომ იმ დაზარალებულს თავისი ვალდებულება შეუსრულა. და მე თუ დამნაშავე ვარ, ჩვენ ვიქნებით ეს დამნაშავე, ლექსუსი იქნება დამნაშავე, მერია იქნება თუ სხვა, ეს გაარკვიოს სასამართლომ. მე შეგახსენებთ, რომ რუსუდან კერვალიშვილს, მაიარ ჩეუბიშვილსა და ივანე ცაგურიას გუშინ ბრადი წაუყენეს თაღლითობისთვის და განსაკუთრებით დიდი ოდენობის თანხების მითვისებისთვის. იმ შემთხვევაში, თუ მათ ბრალდება და უმწკიცდება 11 მილიონის მითვისების საქმეზე 11 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. მადლობა ლევან, ვერდაბერ ეთერში ლევან ჩუგოშვილი.